დავიწყოთ გაგრით, სადაც დღეს ტემპერატურა 28 გრადუსამდე გადდება. გადავინაცვლოთ სოხუმში, სადაც 27 გრადუსი არის მოსალოდნელი. რა ხდება ზუგდიდში? 28 გრადუსი, უმეტესად მზიან ამინსთან ერთად. მესტიაში ტემპერატურა 25 გრადუსს მიაღწევს. დაწყება ფოთშიც 26 გრადუსი დაფიქსირდება, უნალექოდ შაივლის დღე. ბათუმში 25 გრადუსი სითბო. წავიდეთ ოზურგეთისკენ, 27 გრადუსი არის დღეს მოსალოდნელი, ქუთაისში 30 გრადუსი უნდა დაფიქსირდეს, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ამბროლაურში 31 გრადუსს მიაღწევს. გადავინაცვლოთ ახალციხეში, სადაც უმეტესად ცხრუბლიან ამინთან ერთად 30 გრადუსი გელოდება, ბორჯომში პლუს 26 გრადუსი, რა ხდება ბაკურიანში 24 გრადუსი უნდა დაფიქსირდეს. საკმაოდ ცხელი დღე არის მოსალოდნელი გორშიც, 31 გრადუსი სითბოთი, ცხინვალში 29 გრადუსი, სტეფანწმინდაში ნალექიო, გამიკვირდა, მაგრამ ასია, 21 გრადუსი იქნება წვიმიან ამინთან ერთად, გუდაურშიც იწვიმებს 18 გრადუსი იქნება ჰაერი, ტემპერატურა და თელავში სამაგიეროდ ზე გამოანათებს მხოლოდ 31 გრადუსი, რუსთავში საკმაოდ მაღალია 34 გრადუსია ხალხნა რუსთავში და ჩვენ დედაქალაქიც არ ჩამორჩა და პლუს 32 გრადუსი დაფიქსირდება და აი კადრები, რომელსაც ხედავთ მზის ხივებით გადაფაკულ ჩვენს დედაქალაქს ოქროსფერ შემოსილს. ეს კი ნამდვილად იმას ნიშნავს, რომ დღეს ძალიან დაგცხებათ და ბევრი წყალი თან იქონიეთ.